მოგესალმებით, დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ახალი კორონავირუსით გამოწვეულ ინფექციაზე, რომელიც მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. კორონა ლათინურად ნიშნავს გვირგვინს და ეს სახელწოდება ამ ვირუსმა მიიღო იმიტომ, რომ მისი ზედაპირი დაფარულია სფერული ნაწილაკებით, რომელიც ელექტრონულ მიკროსკოპში ახდენს გვირგვინის ეფექტს, რომელიც ძალიან გავს მზის გვირგვინს, მზის დაბნელების სტადიაზე. კორონავირუსები წარმოადგენენ RNA შემცველი ვირუსების დიდ ოჯახს, რომელთაც შეუძლიათ გამოიწვიონ როგორც მსუბუქი დაავადებები, ეს არის ეგრეთ წოდებული გაცივებითი დაავადებები, ისე შედარებით მძიმე და ძალიან მძიმე ინფექციებიც, როგორიც არის მძიმე მწვავე რესპირაციული სინდრომი, ეგრეთ წოდებული SARS-ი, ან შუა აღმოსავლეთის რესპირაციული სინდრომი, ეგრეთ წოდებული MERS-ი და აი ახლა სულ ბოლო ინფექცია, ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექცია. ამ ამ სახეობას ჯერ სახელიც არ აქვს და იგი პირობითად მოიხსენიება როგორც 2019 წლის ახალი კორონავირუსი. ახლად აღმოჩენილი კორონავირუსი ეს არის ახალი სახეობა, რომელიც ადრე არ იყო გამოვლენილი ადამიანებში. უცნობია ის წარმოიშვა მუტაციის ან სხვა ვირუსებთან რეკომბინაციის გზით, თუ ის არსებობდა ასეთი სახით, მხოლოდ იყო ცხოველებში და არ იყო ადამიანებში. კორონავირუსი არის ზოონოზი, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი გადაცემა ძირითადად ხდება ცხოველიდან ადამიანზე, თუმცა დადასტურებულია ადამიანიდან ადამიანზე გადაცემის შემთხვევებიც. აი ამ კორონავირუსებით გამოწვეული სერიოზული ინფექციების დროს, მაგალითად SARS-ის დროს, გადაცემა ადამიანებზე მოხდა ღამურისგან, ეს დადასტურებულად ითვლება. ეგრეთ წოდებული შუა აღმოსავლეთის რესპირაციული სინდრომის ანუ MERS-ის დროს მოხდა შინაური აკლემებისგან, მათი რძის მოხმარებით ან მჭიდრო კონტაქტით, რაც შეეხება ახალ კორონავირუსს, ითვლება, რომ მისი გადაცემაც მოხდა ცხოველიდან ადამიანზე, სავარაუდოდ აქაც ღამურისგან, მხოლოდ ეს ფაქტი ჯერ დადასტურებული არ არის. ამ სურათზე თქვენ ხედავთ კორონავირუსების ტაქსონომიას, სულ 7 სახეობა კორონავირუსების, რომლებიც ასნებოვნებენ ადამიანს. მათგან 4 სახეობა იწვევს მსუბუქ გაციებით დაავადებებს, ხოლო 3 სახეობა იწვევს მძიმე ინფექციებს, ეგრეთ წოდებულ SARS, MERS და ახალი კორონავირუსით ინფექციას. კორონავირუსით გამოწვეული ეპიდემიები. ეს იყო პირველი მძიმე მწვავე რესპირაციული სინდრომი, რომელიც პირველად აღმოჩენილი ხდა 2002 წელს ჩინეთში, დაფიქსირდა 8000-ზე ცოტა მეტი შემთხვევა და გარდაიცვალა 774 პაციენტი. ლეტალობა იყო დაახლოებით 10%. შემდეგი ეპიდემია იყო ეგრეთ წოდებული შუა აღმოსავლეთის რესპირაციული სინდრომი, რომელიც საუდის არაბეთში იქნა პირველად აღმოჩენილი. დაავადდა 2500-მდე ადამიანი, გარდაიცვალა 858 ადამიანი, სიკვდილობა იყო გაცილებით მაღალი 34%. და ბოლოს ახალი კორონავირუსით გამოწვეული ეპიდემია, რომელიც პირველად გამოჩნდა 2019 წლის დეკემბერში ქალაქ უხანში, ჩინეთში, ჰუბეის პროვინციაში და 7 თებერვლისათვის დაფიქსირებულია სულ 31511 შემთხვევა, მათგან 638 პაციენტი გარდაიცვალა, ლეტალობა ამ მომენტისათვის შეადგენს 2%. გარდა ამისა, როგორც ვთქვით, კორონავირუსები იწვევენ მსუბუქ, ეგრეთ წოდებულ გაციებით დაავადებებს. საინტერესოა, რომ ამ გაციებითი დაავადებების 15-დან 30%-მდე სწორედ კორონავირუსებით არის გამოწვეული. ეს დაავადებები იშვიათი გამონაკლისის გარდა არალეტალურია და თვით გაჯანმრთელებით მთავრდება. განვიხილოთ ზოგიერთი ტერმინოლოგია და დეფინიცია.
გაციებითი დაავადებების კრებითი სახელის ქვეშ იგულისხმება ზემოსასუნთქი გზების მსუბუქად მიმდინარე ვირუსული ინფექციები. შემდეგი ტერმინი ეს გახლავთ მწვავე რესპირაციული ინფექციები. ეს არის სხვადასხვა მიკროორგანიზმით გამოწვეული რესპირაციული სისტემის მწვავე ინფექციური დაავადებები ცხელებით ან ცხელების გარეშე. და ბოლოს მძიმე მწვავე რესპირაციული ინფექცია, ეგრეთ წოდებული SARI ინგლისური აბრევიატურით. ეს არის იგივე მწვავე რესპირაციული ინფექცია, რომელსაც ახასიათებს ტემპერატურა 38 გრადუსზე მეტი ხველა და საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას. აი ის რომ საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას, ეს არის განსხვავება ჩვეულებრივ მწვავე რესპირაციულ ინფექციასა და მძიმე მწვავე რესპირაციულ ინფექციას შორის. ჩვეულებრივი მწვავე რესპირაციული ინფექცია როგორც წესი ჰოსპიტალიზაციას არ საჭიროებს. აი ეს ჰოსპიტალიზაციის საჭიროება მძიმე მწვავე რესპირაციული ინფექციის დროს განპირობებული შეიძლება იყოს სხვადასხვა მძიმე გამოვლინებებით, მაგრამ ყველაზე ხშირად ეს განპირობებულია სუნთქვის გაძნელებით. სუნთქვის გაძნელებაა სწორედ ის ძირითადი წყალგამყოფი, რომელიც ყოფს ერთმანეთისგან მსუბუქ მწვავე რესპირაციულ ინფექციებს და მძიმე მწვავე რესპირაციულ ინფექციებს. ამიტომ გავიხსენოთ სუნთქვის გაძნელების სიმპტომები. ეს არის სუნთქვის გახშირება, ციანოზი, ხმაურიანი ამოსუნთქვა, ნესტოების დაბერვა, გულმკერდის რეტრაქცია, როდესაც სუნთქვაში მონაწილეობენ დამატებითი კუნთები, ეს არის ტვინავი ხიხინი, იძულებითი პოზა და სხვა. ანუ ეს არის ყველა ის სიმპტომი, რომლითაც ადამიანი, რომელსაც უჭირს სუნთქვა, ცდილობს დამატებითი ძალისხმევის გზით როგორმე გაიუმჯობესოს სუნთქვის პროცესი. 2020 წლის 7 თებერვლისათვის მსოფლიოში სულ გამოვლენილია ახალი კორონავირუსით ინფექციის 31511 დადასტურებული შემთხვევა. ამ შემთხვევების დაახლოებით 1/5 არის მძიმე მიმდინარეობის. ასე რომ, სულაც არ არის სავალდებულო, რომ ეს ინფექცია ყველა შემთხვევაში მძიმედ მიდიოდეს. ვიმეორებ, მხოლოდ 1/5 მიმდინარეობს მძიმედ. დაფიქსირდა 7 თებერვლისათვის სიკვდილის 639 შემთხვევა, მათგან 638 შემთხვევა არის ჩინეთში და მხოლოდ 1 შემთხვევა არის ჩინეთის გარეთ ფილიპინებში. ამ სურათზე ხედავთ ახალი კორონავირუსის გავრცელების რუკას. 7 თებერვლისთვის ეს ვირუსი გავრცელებული იყო 24 ქვეყანაში, სადაც დაფიქსირებული იყო ჯამში 274 შემთხვევა. ამ სურათზე ჩანს ვირუსის გადაცემის გზები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალი კორონავირუსი არ გადაეცემა ჰაეროვანი გზით, იგი გადაეცემა კონტაქტური ან წვეთოვანი გზით. რას ნიშნავს წვეთოვანი გადაცემა? ეს ნიშნავს, რომ ის გადაეცემა წვეთებით, შხეფებით, რომელიც შეიცავს ცხოველის ან ადამიანის ორგანიზმისგან გამოყოფილ ვირუსის ნაწილაკებს და ამ წვეთების დიამეტრი როგორც წესი 5 მიკრონზე მეტია. ამიტომ ისინი ვერ ვრცელდებიან დიდ ფართობზე და ძირითადად ვრცელდებიან უშუალოდ დაავადებული ადამიანისაგან 1 მეტრზე, 1.5 მეტრზე. სწორედ ამიტომ არ არის აუცილებელი, ამაზე შემდეგაც ალბათ ვიტყვით, რომ მოსახლეობამ ატაროს მასიურად პირბადე, განსაკუთრებით ქუჩაში. ვინაიდან ვიმეორებ, ეს ინფექცია არ გადაეცემა ჰაეროვანი გზით, როგორც მაგალითად წითელა ან ტუბერკულოზი, რომელიც შეიძლება დისტანციაზე გადაეცეს, ეს ინფექცია გადაეცემა წვეთოვანი გზით ან კონტაქტური გზით. რაც შეეხება რეცეპტორებს, ამ ახალი კორონავირუსის ორგანიზმში შეჭრისათვის იყენებს ანგიოტენზინ მაკონვერტირებელი ჰორმონი 2 ტიპის რეცეპტორებს. ეს რეცეპტორები განთავსებულია, მიმოფანტულია მთელს ორგანიზმში, ძირითადად სისხლძარღვების ენდოთელიუმში, გულში, თირკმლებში და ასევე ეს რეცეპტორები არის სასუნთქგზებში და სწორედ სასუნთქგზებში განთავსებული რეცეპტორების საშუალებით ხდება ამ ვირუსის
ორგანიზმში შეჭრა. აღსანიშნავია, რომ კორონავირუსებით გამოწვეული ინფექცია, მხედველგანშაუს მძიმე ინფექციები, SARS-ი და აი ეს ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექცია აზიანებს როგორც ზემო სასუნთქზებს, ისე ქვემო სასუნთქზებს. იმისთვის, რომ ინფექცია გადაეცეს, მოხდეს დასნებოვნება ჯანმრთელი პირის ავადმყოფისაგან, როგორც მოგახსენეთ, აუცილებელია მჭიდრო კონტაქტი, ვინაიდან ის გადადის კონტაქტური ან წვეთოვანი გზით, არ გადადის ჰაეროვანი გზით, ამიტომ გადადის მხოლოდ მჭიდრო კონტაქტისას. რა არის მჭიდრო კონტაქტი? როგორია მჭიდრო კონტაქტის დეფინიცია? ეს არის სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებული ექსპოზიცია, მათ შორის 2019 ახალი კორონავირუსით ინფიცირებულ პაციენტებთან პირდაპირი კონტაქტი კურნალობის და მოვლის დროს. ეს არის აგრეთვე ახალი კორონავირუსით ინფიცირებულ სამედიცინო პერსონალთან ერთად მუშაობა და ეს შეიძლება იყოს ახალი კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტის მონახულება ან ერთ დახურულ გარემოში პაციენტთან ერთად ცხოვრება ან ყოფნა. როგორია ამ ინფექციის კონტაგიოზობა, გადამდებობა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია ვირუსული ინფექციისათვის. ვირუსის კონტაგიოზობის შესაფასებლად გამოიყენება ესეთი მაჩვენებელი, როგორც არის ინფექციის რეპროდუქციული რიცხვი. ინფექციის რეპროდუქციული რიცხვი ჰქვია იმ ადამიანების რაოდენობას, რომელიც საშუალოდ შეიძლება დაასნებოვნოს ერთმა ავადმყოფმა. ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის რეპროდუქციული რიცხვი არის 2.2, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთმა ახალი კორონავირუსით ინფექციით პაციენტმა საშუალოდ შეიძლება ეპიდემიის დროს დაასნებოვნოს 2.2 ადამიანი. ეს ბევრია თუ ცოტაა. ეს დაახლოებით ის დონეა გადამდებობის, რაც ახასიათებს მძიმე მწვავე რესპირაციულ სინდრომს და ებოლას ცხელებას. SARS აქვს 3, ეს რიცხვი, ებოლას 2, ახალ კორონავირუსის ინფექციას 2.2 და მისი კონტაგიოზობა, გადამდებობა რამდენადმე მეტია ვიდრე სეზონური გრიპის, ეს მნიშვნელოვანია ძალიან, მაგრამ გაცილებით უფრო დაბალია ვიდრე წითელასი, რომელიც რეპროდუქციული რიცხვი არის 11, ანუ 5-ჯერ მეტი ვიდრე აი ამ ახალი კორონავირუსით ინფექციის. როგორია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებული დეფინიციები აი ამ ახალი კორონავირუსით ინფექციის? განასხვავებენ სულ 3 შემთხვევას. ესე იგი, შესაძლო შემთხვევა, სავარაუდო შემთხვევა და დადასტურებული შემთხვევა. შესაძლო შემთხვევა ეწოდება პაციენტს, რომელსაც აქვს მძიმე მწვავე რესპირაციული ინფექცია, ცხელება, ხველა და კლინიკაში მიმართვის საჭიროება. რაც არ უკავშირდება სხვა ეტიოლოგიას, რომელიც ახსნიდა ამ კლინიკურ მანიფესტაციას. და ამ პაციენტმა 14 დღით ადრე იმოგზაურა ან ცხოვრობდა ჩინეთში. შესაძლო შემთხვევას განეკუთვნება აგრეთვე პაციენტი, უკვე ნებისმიერი, თუნდაც არამძიმე მწვავე რესპირაციული ინფექციით, თუ ის სიმპტომების გამოჩენამდე 14 დღით ადრე იმყოფებოდა კონტაქტში ახალი კორონავირუსით ინფიცირებულ პირთან, ან მუშაობდა, ან იმყოფებოდა სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც კურნალობდა ახალი კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტი, დადასტურებული ან სავარაუდო შემთხვევის. რაც შეეხება სავარაუდო შემთხვევას, ეს არის პაციენტი, რომელიც აკმაყოფილებს შესაძლო შემთხვევის კრიტერიუმებს, მაგრამ დამატებით ახალ კორონავირუსზე ლაბორატორიული გამოკვლევით მიღებულია გაურკვეველი პასუხი, ან მიღებულია დადებითი პასუხი ან კორონავირუსული ტესტით. ეს არის სავარაუდო შემთხვევა, როდესაც ვერც გამოვრიცხავთ და ვერც დავადასტურებთ. და ბოლოს დადასტურებული შემთხვევა არის პირი, ლაბორატორიულად დადასტურებული ახალი კორონავირუსით ინფექციით, კლინიკური გამოვლენით თუ მის გარეშე. ანუ სხვანაირად რო ვთქვათ, თუ დიაგნოზი დადასტურებულ იქნა
ზემო ამ ქვემო სასუნთქი გზებიდან აღებული მასალის ლაბორატორიული კვლევით და იქ ნანახი იქნა ახალი კორონავირუსის გენეტიკური მასალა, არა აქვს მნიშვნელობა პაციენტს აქვს სიმპტომატიკა თუ არა აქვს, ის მაინც ითვლება ინფიცირებულად. როგორია მიმდინარეობა ამ ახალი კორონავირუსით ინფექციის? ისეთ ხალხში იქნება შთაბეჭდილება, რადგან ესეთი აჟიოტაჟია, რომ ეს ინფექცია აუცილებლად მძიმეა და ყოველთვის მიდის მძიმე. ეს ასე არ არის. ახალი კორონავირუსით ინფექციის მიმდინარეობა შეიძლება იყოს მსუბუქი, საშუალო ან მძიმე. მძიმე მიმდინარეობისას პაციენტს როგორც წესი აღინიშნება მძიმე ატიპიური პნევმონია, ან შესაძლოა მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი, შესაძლოა ჰქონდეს სეპსისი და სეპტიური შოკი. ატიპიური პნევმონია, როგორც ვიცით, ეს არის პნევმონია, რომელსაც ძირითადად ატიპიური გამომწვევები და ვირუსები იწვევენ, როდესაც ხდება ალვეოლების მიმდებარე ქსოვილის შეშუპება და თვითონ ალვეოლების შეჭმუხდა, რის გამოც უარესდება ჟანგბადის მიმოცვლა ალვეოლებსა და სისხლს შორის და მცირდება სისხლის მიმოქცევაც. ინკუბაციური პერიოდი ამ დაავადებისა დაზუსტებული არ არის, მაგრამ სავარაუდოდ ითვლება, რომ ის არის 2-დან 14 დღემდე. ამ ახალ კორონავირუსით ინფექციას ძირითადად ისეთივე სიმპტომები ახასიათებს, როგორიც ზოგადად სხვა მწვავე რესპირაციულ ინფექციებს. ეს არის ცხელება ყველაზე ხშირი, რომელიც აღინიშნება 90% შემთხვევაში, ბიაქციეთ ყურადღება 90% შემთხვევაში და არა 100% შემთხვევაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ცალკეულ შემთხვევებში ეს ინფექცია ცხელების გარეშეც შეიძლება მიდიოდეს. შემდეგ არის ხველა, ქოშინი, მიალგია, ლეიკოპენია. იშვიათ სიმპტომებს მიეკუთვნება, შედარებით იშვიათ სიმპტომებს, თავის ტკივილი, თირკმლის ფუნქციის დაქვეითება, კატარული მოვლენები. სისხლიანი ნახველი ძალიან იშვიათია, დაახლოებით 5%-ში. არ არის დამახასიათებელი ამ ინფექციისათვის დიარეა, ის შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან იშვიათად სულ 3%-ში. რაც შეეხება მის ყველაზე მძიმე გართულებას, მძიმე მწვავე რესპირაციულ დისტრეს სინდრომს, იგი საშუალოდ ვითარდება 15%-ში, ესეთია დღევანდელი სტატისტიკა, ხოლო ჰოსპიტალიზებულ პაციენტებში შედარებით მძიმე მიმდინარეობით შეიძლება ის უფრო ხშირიც იყოს, დაახლოებით 27%, 30% და მეტიც. ამ სლაიდზე მოყვანილია შედარებები ძირითადი სიმპტომებისა გრიპით ავადმყოფებში, ეგრეთ წოდებული გაციებითი დაავადებების დროს და ახალი კორონავირუსით გამოწვეულ ინფექციების დროს. აქ ჩანს, რომ ძირითადად ეს სიმპტომები მსგავსია, მაგრამ რაღაც ნიუანსებში არის განსხვავება, რაც გამოცდილი ექიმის ხელში შესაძლებელია გახდეს მნიშვნელოვანი. ასე მაგალითად, გრიპისთვის დამახასიათებელია უეცარი დასაწყისი უფრო ხშირად. მაშინ, როდესაც ეს ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექცია უფრო ხშირად იწყება თანდათან. გრიპისთვის ჩვეულებრივია, ძალიან ხშირია თავის ტკივილი. ამ ინფექციის დროს თავის ტკივილი იშვიათია, სულ 10%-ში. მაგრამ ვიმეორებ, ეს სიმპტომებს შორის შეიძლება რაღაც განსხვავება არის, მაგრამ არა იმდენი, რომ ამით ვიხევძღვანელოთ და ამით დავსვათ დიაგნოზი. თუმცა ვარაუდი შეიძლება გამოვთქვათ და ეჭვი მივიტანოთ. როგორია აი ამ ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის ძირითადი სინდრომები, ესეც გაკეთებულია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებით, არჩევენ ისინი მსუბუქ გაურთულებელ შემთხვევას და მძიმე შემთხვევას. მსუბუქი გაურთულებელი შემთხვევების დროს არის ჩვეულებრივი რესპირაციული ინფექციის სიმპტომები, არასპეციფიკური სიმპტომები, ცხელება, ხველა, ყელის ტკივილი, ცხვირის გაჭედვა, სისუსტე, თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, რაც განასხვავებს აი ამ მსუბუქ გაურთულებელ მიმდინარეობას მძიმე მიმდინარეობისგან, ეს არის, რომ მსუბუქი მიმდინარეობის დროს არ გვხვდება, არ უნდა გვხვდებოდეს ისეთი სიმპტომები, როგორც არის დეჰიდრატაცია, სეპსისი, ან სუნთქვის გაძლება. კიდევ ერთხელ მივედით იქამდე,
რომ სუნთქვის გაძლიერება არის ერთ-ერთი მთავარი წყალგამყოფი სუბუქ და მძიმე შემთხვევებს შორის. ხანდაზმული ასაკის პირებში, აგრეთვე იმუნოსუპრესირებულ პირებში შესაძლოა დაავადება ატიპიურადაც მიმდინარეობდეს. ძალიან მნიშვნელოვანი ერთი მომენტი. ჩვენ როდესაც თქვით, რომ 7 თებერვლისთვის 31,000-ზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული, დადასტურებული შემთხვევა, ფიქსირდება ძალიან საინტერესო ფაქტი. მათ შორის პრაქტიკულად არ არის ბავშვები. ეს ინფექცია პრაქტიკულად არ გვხვდება 15 წლამდე ასაკის ბავშვებში. სულ ერთეული შემთხვევაა დაფიქსირებული, თუ არ ვცდები, სულ 4 თუ 5 შემთხვევა ამ მომენტისთვის. ეს ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ ყველა მსგავსი ინფექცია, გრიპის ვირუსებით გამოწვეული თუ სხვა კორონავირუსებით გამოწვეული, როგორც წესი აზიანებდა ბავშვებსაც. აქ ამ ინფექციის დროს ვიმეორებ 15 წლის ქვემოთ ასაკის ბავშვებში ხდება მხოლოდ ერთეული შემთხვევები. პაციენტს შეიძლება ჰქონდეს ასევე პნევმონია, მაგრამ სუბუქი პნევმონია, რომელიც არ არის მძიმე და როგორც წესი, თუ შემდეგ დამძიმება არ მოხდა, განკურნებით თავდება. და ბოლოს მძიმე მიმდინარეობა აი ამ ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციისა, ეს არის ძირითადად მძიმე პნევმონია ყველაზე ხშირად, რომლისთვისაც დამახასიათებელია მძიმე მწვავე რესპირაციული ინფექციის სურათი, სუნთქვის გახშირება, ან მძიმე რესპირაციული დისტრესი, ასევე ოთახის ჰაერზე სისხლში ჟანგბადის სატურაციის დაქვეითება 90%-ზე ქვემოთ და სხვა. მე მინდა მივაქციო ყურადღება იმ ფაქტს, რომ გავმიჯდოთ ერთმანეთისგან მწვავე რესპირაციული დისტრესი და მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი. ესენი ერთ და იგივე არ არის. მწვავე რესპირაციული დისტრესი, ეს არის სიმპტომი და გამოიყენება იმის აღსანიშნავად, რომ პაციენტს აქვს სიმპტომი. ძირითადად ეს არის სუნთქვის გაძლიერება. სუნთქვის გაძლიერების სიმპტომები, რომლის დროსაც გავიმეორებ, ადრე უკვე ვთქვი, პაციენტს უჭირს სუნთქვა და ამიტომ მიმართავს დამატებით ძალისხმევას, რათა ისუნთქოს ისე, რომ მიიღოს საკმარისი ოქსიგენაცია. აი ეს არის მწვავე რესპირაციული დისტრესი, როდესაც პაციენტს უჭირს სუნთქვა, სუნთქვის გაძლიერება აქვს. რაც შეეხება დისტრეს სინდრომს, ეს უკვე დიაგნოზია თავისი ძალიან მკაფიო მორფოლოგიური სუბსტრატით. მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი, ეს გახლავთ ფილტვების შეშუპებით განპირობებული მწვავე ჰიპოქსემიური რესპირაციული უკმარისობა გულის უკმარისობის გარეშე, რაც გამოწვეულია ალვეოლების კაპილარული განვლადობის მატებით. აი ამ სურათზე ძალიან კარგად ჩანს სქემატიურად, მაგრამ თუ როგორია დისტრეს სინდრომის დროს ცვლილებები, დისტრეს სინდრომის დროს პათოგენეზი, აი აქ ჩანს, რომ ალვეოლების მიმდებარე ქსოვილის შეშუპება ხდება, რის გამოც იზრდება დისტანცია ალვეოლის კედელსა და სისძარღვის კედელს შორის, გარდა ამისა ალვეოლები ივსება ჯერ ტრანსუდატით, შემდეგ ექსუდატით და ყველაფერი ეს იწვევს ალვეოლასა და ალვეოლურ ჰაერსა და სისძარღვის შიგთავს სის შორის ჟანგბადის მიმოცვლის შემცირებას და იწვევს ჰიპოქსემიურ მდგომარეობას. ჩვეულებრივ მძიმე ჰიპოქსემიურ მდგომარეობას, რომელიც გადაუდებელი და ძალიან ინტენსიური სამკურნალო ღონისძიებების გარეშე, როგორც წესი, ლეტალურად თავდება, ხოლო სათანადო მკურნალობის შემთხვევაშიც ლეტალობა მაინც მაღალია, სხვადასხვა მონაცემებით მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომის დროს სიკვდილობა შეადგენს 30-დან 50%-მდე, რაც ძალიან მაღალი ციფრია. შემდგომი კლინიკური სინდრომი აი ამ მძიმედ მიმდინარე
ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციით პაციენტებში ეს გახლავთ სეპსისი. ჩვენ ვიცით რომ თანამედროვე დეფინიციით სეპსისი ეს არის სიცოცხლისთვის საშიში ორგანოთა დისფუნქცია, რომელიც გამოწვეულია მასპინძლის არაადეკვატური, არარეგულაციური პასუხით ინფექციაზე. ორგანოთა დისფუნქციის ნიშნებია შეცვლილი მენტალური სტატუსი, სუნთქვის გაძლება ან გახშირება, ჟანგბადის დაბალი სატურაცია, შარვის გამოყოფის შემცირება, გულისცემის გახშირება, სუსტი ავსების პულსი, კიდურების გაცივება და დაბალი არტერიული წნევა, კანის საჭრელება ან ლაბორატორიულად კოაგულოპათია, ტრომბოციტოპენია, აციდოზი, ლაქტატის მაღალი მაჩვენებელი და ჰიპერბილირუბინემია. აი, ყველაფერი ეს შესაძლოა განუვითარდეს ახალი კორონავირუსით ინფექციით პაციენტებს. რაც შეეხება ბავშვებში, აქ სეპსისის კრიტერიუმები განსხვავებულია, ესეც ვიცით. ბავშვებში სეპსისის განსაზღვრება ძირითადად ესეთია, რომ შესაძლოა ან დადასტურებული ინფექცია და 2 ან მეტი სისტემური ანთებითი პასუხის სინდრომის კრიტერიუმი, რომელთაგან ერთ-ერთი აუცილებლად უნდა იყოს სხეულის შეცვლილი ტემპერატურა 36-ზე დაბალი ან 38-ზე მაღალი, ან ლეიკოციტების რაოდენობის ცვლილება 4000-ზე დაბალი ან 12000-ზე მაღალი. მაგრამ მე ვთქვი, რომ ბავშვებში ეს ინფექცია იმდენად იშვიათია, უпроსტად პრაქტიკულად არ ხდება, რომ შესაძლოა ეს ამ ეტაპზე არც იყოს აქტუალური. შემდეგი სიმპტომი სეპტიური შოკი. სეპტიური შოკიც არაიშვიათად ხდება ამ კორონავირუსით ინფექციის დროს. სეპტიური შოკის დეფინიცია ვიცით, მოზრდილებში ეს არის პერსისტული ჰიპოტენზია მიუხედავად სითხეებით ინფუზიური თერაპიისა, რომელიც არ კომპენსირდება სითხეების ინფუზიით და საჭიროებს ვაზოკონსტრიქტორების გამოყენებას. ბავშვებში ამ სეპტიური შოკის ნიშნები განსხვავებულია, ეს კარგად იციან რეანიმატოლოგებმა, მით უმეტეს ბავშვთა რეანიმატოლოგებმა და აქ ახლა არ შევჩერდები, მით უმეტეს რომ როგორც გითხარით, ბავშვებში ეს ინფექცია პრაქტიკულად არ ხდება. ლაბორატორიული დიაგნოსტიკა აი ამ ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის. ლაბორატორიული დიაგნოსტიკა ძირითადად ემყარება ზემო ან ქვემო სასუნთქი გზებიდან აღებულ მასალაში პოლიმერაზული ჯაჭვური რეაქციის საშუალებით ვირუსის გენეტიკური მასალის, ამ შემთხვევაში RNA-ის აღმოჩენას. ეს გამოკვლევები სრულდება მხოლოდ მაღალტექნოლოგიურ ლაბორატორიაში და სადღეისოდ ის ხელმისაწვდომია მსოფლიოს მხოლოდ ერთეული ლაბორატორიებისათვის. ვინაიდან ეს ინფექცია ახალია და ჯერ არ არის შემუშავებული კომერციულად ხელმისაწვდომი ტესტ სისტემები. და ძალიან სასიხარულოა, რომ ამ ერთეულ ლაბორატორიებს შორის, ვისაც ამ დიაგნოსტიკის ჩატარება შეუძლია, არის საქართველოს, კერძოდ ლუგარის ლაბორატორია და ეს თვალსაჩინო მაგალითი იმისა, თუ რა სიკეთე მოუტანა ლუგარის ლაბორატორიამ საქართველოს ერთ-ერთმა პირველმა სოფლიოში სულ რამოდენიმე ქვეყანას შორის შეძლო რომ მოეხდინა ამ კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის დიაგნოსტირება. იმ შემთხვევაში თუ არ არის საშუალება ესეთი პირდაპირი დიაგნოსტიკისა და უმეტეს ქვეყნებს ამის საშუალება არ აქვს, მაშინ მივდივართ ეგრეთ წოდებული გამორიცხვის მეთოდით, ანუ ზემოსასუნთქი გზებიდან აღებულ მასალაში ხდება სხვა გამომწვევების, რესპირაციული ინფექციების სხვა გამომწვევების იდენტიფიცირება და თუ რომელიმე მათგანი გამოვლინდა, მაშინ ვამბობთ, რომ ეს გამოწვეულია ამ კონკრეტული გამოწვევით, მაგალითად გრიპის ვირუსით, ხოლო თუ ვერც ერთი ვერ გამოვლინდა, მაშინ რჩება ეჭვი კორონავირუსით ინფექციაზე და მასალა გამოსაკვლევად იგზავნება იმ ლაბორატორიებში, სადაც ამის გაკეთება შეუძლებელია. საბედნიეროდ საქართველოსთვის ეს აქტუალური აღარ არის, ვინაიდან ძალიან მოკლე დროში ამ ვირუსის აღმოჩენიდან საქართველოში დაიწყო და წარმატებით ხდება ამ ვირუსზე ტესტირება.
აი აქ ჩამოთვლილია ვირუსული რესპირაციული ინფექციების გამომწვევები, რომელიც იწვევენ აი ამ მსგავს სიმპტომებს, ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის მსგავს სიმპტომებს და რომელთა გამოკვლევა, რომელზეც ტესტირება საჭიროა იმ შემთხვევაში თუ არა გვაქვს პირდაპირ ტესტი კორონავირუსზე, ესენია გრიპის სხვადასხვა ტიპის ვირუსები, ეს არის კორონავირუსები, პარაგრიპის ვირუსები, რესპირატორული სინციტიური ვირუსი, ადამიანის მეტაპნევმოვირუსი, რეოვირუსები, რინოვირუსები და სხვა. ვიმეორებ, ეს საქართველოსთვის ახლა აქტუალური აღარ არის. მასალის აღების დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოყენებული იქნეს აუცილებლად პერსონალური თავდაცვის საშუალებები, ვინაიდან მასალის აღების დროს არსებობს რისკი იმისა, რომ მასალის ამღები პირი დასნებოდეს. მასალა აღებული უნდა იქნეს ცხვირ ხახიდან ან ხახიდან და არავითარ შემთხვევაში ცხვირის ნესტოებიდან ან ტონზილებიდან, რადგან ამ შემთხვევაში სარწმუნო პასუხს ვერ მივიღებთ. მასალა შეიძლება აღებული იქნეს აგრეთვე ქვემოსასუნთქი გზებიდან, უფრო მეტიც ქვემოსასუნთქი გზებიდან აღებული მასალა უკეთესია, უფრო საიმედოა დიაგნოსტიკისთვის, მაგრამ ის მოითხოვს იცით ტექნიკური საშუალებების გამოყენებას, პაციენტისთვის ხშირად არაკომფორტულია და ამიტომ მას სტანდარტულად არ მიმართავენ. სტანდარტულად იკვლევენ მასალას ზემოსასუნთქი გზებიდან, ცხვირ ხახიდან და ხახიდან და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ პაციენტს აქვს ძიმე რესპირაციული ინფექცია, რომელიც კლინიკურად ძალიან გავს ახალი კორონავირუსით ინფექციას და აქვს შესაბამისი ეპიდანამნეზი, ანუ მოგზაურობა ყოფნა ჩინეთში, მაგრამ კორონავირუსზე გამოკვლევით, ზემოსასუნთქი გზებიდან აღებული მასალის გამოკვლევით მიღებული იქნა უარყოფითი პასუხი, აი ასეთ შემთხვევაში აუცილებლად რეკომენდებულია, რომ მასალის აღება მოხდეს განმეორებით ქვემოსასუნთქი გზებიდან და იქ შესრულდეს ლაბორატორიული კვლევა. მინდა ერთი შენიშვნა გავაკეთო, რომ ინდუცირება ნახველის მისაღებად არ არის მიზანშეწონილი, არ არის საჭირო, ამ გზას არ მიმართავენ, ვინაიდან აი ამ ინდუცირების გზით მიღებული ნახველის დროს დიდია ალბათობა, რომ წარმოიშვას აეროზოლი და მნიშვნელოვნად გაიზარდოს გადამდებობა, ანუ კონტაგიოზურობა. დადასტურებული კორონავირუსით ინფექციით ჰოსპიტალიზებულ პაციენტებში გამოკვლევები, არის ვირუსოლოგიური გამოკვლევები სასურველია გაკეთდეს განმეორებით, დაახლოებით 2-4 დღის ინტერვალით, რასაც გავაკონტროლოთ ვირუსის კლირენსი. ანუ ის დავიჭიროთ ის მომენტი, როდესაც ვირუსი სტოვებს ადამიანის ორგანიზმს. 2019 წლის ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის მკურნალობა და მართვა. ძალიან მნიშვნელოვანი. პირდაპირი ანტივირუსული მოქმედების მედიკამენტები, რომელიც უშუალოდ მოქმედებდნენ ახალ კორონავირუსზე, ანუ ეტიოტროპული მკურნალობა არ არსებობს. ჩნდება აქა-იქ ინფორმაციები და საზოგადოების ნაწილი ამას აიტაცებს ხოლმე, რომ აი ჩინეთში, ან იაპონიაში, ან ტაილანდში, ან სადაც გამოსცადეს რაღაც მედიკამენტი და ის გამოდგა წარმატებული და 48 საათში პაციენტი განიკურნა. დიახ, მართლაც მიმდინარეობს კლინიკური დაკვირვება რამოდენიმე მედიკამენტზე, მათ შორის სხვათა შორის არის მედიკამენტები, რომელიც შიცის სამკურნალოდ გამოიყენება, ეს არის ლოპინავირ, რიტონავირი, რიბავირინთან ერთად, ან ინტერფერონთან ერთად, არის აგრეთვე რემდესივირი, რომლის გამოყენების მცდელობა იყო წარუმატებელი მცდელობა ებოლას ვირუსის დროს და სხვა. არის ცალკეული ინფორმაციაც, რომ თითქოს მკურნალობა წარმატებული იყო, მაგრამ ეს არ არის დასაბუთებული, არ ეყრდნობა მტკიცებულებებს და არც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის, არც სხვა ავტორიტეტული ინსტიტუციების მიერ ეს მედიკამენტები რეკომენდებული მკურნალობისთვის არ არის. მარტივად შეიძლება ამაში დარწმუნდეთ, ახლა მკურნალეს იქ 2 პაციენტს და გამოაცხადეს, რომ 48 საათში პაციენტი განიკურნა. პაციენტების უმრავლესობა ისედაც განიკურნება, სულ 2%-ია ლეტალობა, სიკვდილობა სულ 2%-ია. ეს იმას ნიშნავს, რომ 100 პაციენტიდან 2 პაციენტი კვდება, თორე 98 გაჯამრთელდება.
და ეხლა იმ 98-დან თუ ორი პაციენტი რაღაც მედიკამენტს, თქვა შიცისაწინააღმდეგო მედიკამენტს იღებდა და ის განიკურნა, როგორ შეიძლება ეს მივაწეროთ ამ მედიკამენტს? მაშინ როდესაც დანარჩენი 96 პაციენტიც განიკურნა ჩვეულებრივი არა სპეციფიკური სიმპტომური და დამხმარე თერაპიით. ეხლა დაისმება კითხვა, რომ თუ არ არსებობს პირდაპირ ანტივირუსული მოქმედების მედიკამენტი, მაშინ აქვს კი დიდი მნიშვნელობა მკურნალობას და განსაკუთრებით მკურნალობის დროულად დაწყებას. ცალსახად კი. პასუხი არის ცალსახად კი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადეკვატურ, სწორ, კვალიფიციურ მკურნალობას და განსაკუთრებით მკურნალობის ადრე დაწყებას. განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია მძიმე მიმდინარეობის დროს, როდესაც სამკურნალო პროცედურები გულისხმობს სასიცოცხლო ორგანოთა დარღვეული ფუნქციების შენარჩუნებას ან აღდგენას. ვიმეორებ, სპეციფიკური მკურნალობა არ არსებობს, მაგრამ არსებობს ეფექტური, დამხმარე და სიმპტომური მკურნალობა. ეხლა საჭიროა თუ არა ჰოსპიტალიზაცია? ჩვეულებრივ დეფინიციაში, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დეფინიციაში, იქ პირდაპირ იყო, რომ შესაძლო შემთხვევით ის შემთხვევა განიხილება, რომელსაც აქვს ძიმემწვავე რესპირაციული ინფექცია და საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას. ეს თითქოს მეტყველებს იმაზე, რომ ყველა პაციენტი უნდა იყოს ჰოსპიტალიზებული. მაგრამ ეს მაინც იცით ოფიციალური დეფინიციაა, რომელიც უბრალოდ აფრთხილებს მოსახლეობას რომ და სამედიცინო პერსონალს რომ იყვნენ ფხიზლად. თორემ სუბუქად მიმდინარე შემთხვევებში და მე გაჩვენეთ თქვენ გითხარით რომ ამ დაავადების მხოლოდ 1/5 მიმდინარეობს ძიმეთ, სუბუქად მიმდინარეობს შემთხვევაში შეიძლება პაციენტს არც დასჭირდეს ჰოსპიტალიზაცია ერთი პირობით, თუ ის ბინაზე იქნება მეთვალყურეობის ქვეშ და იქ დაცული იქნება პირადი ჰიგიენის და უსაფრთხოების ყველა წესები. მაგრამ დღეს, როდესაც ეს ინფექცია ახალია, მით უმეტეს ახალია ჩვენთვის, არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა, ჯობს თუ იმ პაციენტებში, რომელთაც აღენიშნებათ შესაძლო შემთხვევა, მით უმეტეს სავარაუდო შემთხვევა და ლაპარაკი არ არის დადასტურებულ შემთხვევაზე, ყველა პაციენტი იყოს ჰოსპიტალიზებული, რათა თავიდან ავიცილოთ ის არასასურველი თქვათ შედეგები, რაც შეიძლება მოყვეს მკურნალობის დაგვიანებას იმ შემთხვევაში, თუ ამ პაციენტს მაინც აღმოაჩნდება ახალი კორონავირუსით ინფექცია. როგორია მკურნალობა? ზოგადი პრაქტიკის ექიმებს, ოჯახის ექიმებს პირველ რიგში ეს აინტერესებთ. მკურნალობა აი ამ ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციით ავადმყოფებში პრინციპულად დაახლოებით იგივეა მკურნალობა და მართვა, მხედველობაში მაქვს დამხმარე თერაპია და სიმპტომური თერაპია, როგორიც არის სხვა მწვავე რესპირაციული ან მძიმე მწვავე რესპირაციული ინფექციებით პაციენტებში. ამიტომ მე არ გავიმეორებ ამას, ეს ძალიან კარგად არის ცნობილი ყველა ექიმისათვის. მე ყურადღებას გავამახვილებ მხოლოდ იმ თავისებურებებზე, რაც საჭიროა გავითვალისწინოთ ამ ინფექციის მკურნალობის დროს. ასეთი არის რამოდენიმე. მაგალითად, სასურველია მოვერიდოთ ინტენსიურ ინფუზიურ მკურნალობას. ანუ სითხეების დიდი რაოდენობით გადასხმას, თუ რა თქმა უნდა არ არის სეპტიური შოკი. იმიტომ რომ აი ამ მასიური ინფუზიებით შესაძლოა ჩვენ ხელი შევუწყოთ ფილტვის შეშუპების განვითარებას, რაც ესოდენ დამახასიათებელია ამ ინფექციისთვის და ასე ვთქვათ, ახალი კორონავირუსის ინფექციის პაციენტები ერთგვარად რისკის ჯგუფს წარმოადგენენ ფილტვების შეშუპებისათვის, მათ შორის მძიმე მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომის განვითარებისთვის. ან თუნდაც არ იყოს დისტრეს სინდრომი და იყოს მძიმე პნევმონია, ატიპიური პნევმონია, რომლის დროსაც ადგილი აქვს ძირითადად პროცესებს ალვეოლების მიმდებარე ქსოვილში. ერთი თავისებურება ვერიდოთ მასიურ ინფუზიურ თერაპიას. მეორე თავისებურება არ არის რეკომენდირებული კორტიკოსტეროიდების
გამოყენება. ვინაიდან ჯერჯერობით მართალია დიდი გამოცდილება არ არსებობს, მაგრამ არსებული გამოცდილებით კორტიკოსტეროიდების გამოყენება არ აუმჯობესებს დაავადების გამოსავლებს და ამავე დროს შესაძლოა ბევრი რამე გააუარესოს. ვინაიდან შეიძლება ხელი შეუწყოს ისეთი არასასურველი გართულებების განვითარებას, როგორც არის ვთქვათ ავასკულური ნეკროზი, ან ფსიქოზი, ან დიაბეტი, აგრეთვე ხელი შეუწყოს ვირუსის დაგვიანებულ კლინიკას. ეს ცნობილი ფაქტია, რომ ვირუსული დაავადებების დროს სტეროიდების გამოყენება ანელებს ვირუსისგან, ორგანიზმის ვირუსისგან გაჯანმრთელების პროცესს. ამიტომ სტეროიდების გამოყენება თუ არ არსებობს სპეციალური ჩვენებები ამ მედიკამენტების დასანიშნად, უმჯობესია რომ თავი შევიკავოთ. ეს მეორე თავისებურება. კიდევ ორი თავისებურება. ძიმემწვავე კორონავირუსული ინფექციით პაციენტებში უფრო გაფართოებულია ანტიბიოტიკოთერაპიის ჩვენებები. ჩვენ ვიცით ზოგადი პრინციპი ვირუსული ინფექციების დროს, მაგალითად გრიპის დროს. როდესაც ძალიან ბევრი ექიმი თავის დაზღვევის მიზნით თავიდანვე ნიშნავს ანტიბიოტიკებს, რაც არ არის სწორი, ვინაიდან იქ არ არის სახეზე ბაქტერიული ინფექცია და ჩვენ მუდმივად ვურჩევთ ექიმებს, განსაკუთრებით ოჯახის ექიმებს, ზოგადი პრაქტიკის ექიმებს, რომ გრიპის შემთხვევაში ან სხვა დადასტურებული ვირუსული ინფექციის შემთხვევაში არ დანიშნონ ანტიბიოტიკები, ყოველ შემთხვევაში საწყის სტადიაზე, თუ არ არის ბაქტერიული პნევმონიის ან სხვა ბაქტერიული გართულებების პირდაპირი ნიშნები, როგორც არის მაგალითად ცხელების მეორე ფაზა, ლეიკოციტოზი და ასე შემდეგ. აი აქ იგივე პრინციპი მოქმედებს, იმიტომ რომ ანტიბიოტიკები არ მოქმედებენ კორონავირუსზე, მაგრამ გაფართოებულია ანტიბიოტიკების დანიშვნის ჩვენება, უფრო თამამად ნიშნავენ ანტიბიოტიკებს ზოგჯერ დაავადების პირველივე საათებშიც კი თუ არ არიან დარწმუნებული ზუსტად რა დიაგნოზი აქვს პაციენტს და აქვს თუ არა მას რაიმე ბაქტერიული გართულება. ეს შესაძლოა იმითაც არის გამოწვეული, რომ ამ დროს ხშირია სერიოზული ბაქტერიული ინფექციებით გართულებები და ხშირია სეფსისი და სეპტიური შოკი. და ჩვენ ვიცით, რომ თუ არის სეფსისი, მაშინ ანტიბიოტიკოთერაპია უნდა დაიწყოს პირველივე საათში. აი ეს ძალიან რთული მომენტია პრაქტიკოსი ექიმისათვის. ერთი მხრივ ვირუსული ინფექციის დროს ზედმეტია ანტიბიოტიკების დანიშვნა, მეორე მხრივ თვით საერთაშორისო ინსტიტუციები, მათ შორის ჯანმრთელობის დაცვის მსოფლიო ორგანიზაცია რეკომენდაციას იძლევა, რომ ექიმები ძალიან ფრთხილად იყვნენ, ფხიზლად იყვნენ და მცირედი ეჭვის შემთხვევაშიც პირველივე საათებში, დაავადების პირველივე საათებში დაიწყონ ემპირიული ანტიბიოტიკოთერაპია. ალბათ შემდეგში დაგროვდება გამოცდილება, დაგროვდება პრაქტიკა და აი პრაქტიკა გვიჩვენებს თუ ეს რეკომენდაცია რამდენად მნიშვნელოვანია და როგორ უნდა იქნას ის გაგებული. მართლაც ყველა პაციენტს თავიდანვე დაუწყოთ ანტიბიოტიკოთერაპია, თუ მაინც დაველოდოთ ჯერ ბაქტერიული ინფექციის გამოვლინებებს და შემდეგ დაუწყოთ. ასევე გაფართოებულია გრიპის საწინააღმდეგო მედიკამენტების გამოყენება. მათ შორის ჩვენთვის ყველაზე უფრო ცნობილი და ჩვეული ოსელტამივირის გამოყენება. ითვლება, რომ ოსელტამივირიც შესაძლოა ემპირიულად პირველივე საათებში დაეწყოს პაციენტს. ცით სავარაუდოდ ალბათ იმიტომ, რომ ძნელია პირველივე საათებში გაარჩიო ეს არის ახალი კორონავირუსით ინფექცია თუ ეს არის გრიპის ვირუსით ინფექცია, ეს არის გრიპი და ზუსტი ვირუსოლოგიური დიაგნოსტიკის საშუალება ქვეყნების უმრავლესობას არ აქვს. ამიტომ რეკომენდირებულია ხშირ შემთხვევაში, განსაკუთრებით თუ საქმე გვაქვს მძიმე მიმდინარეობასთან, პირველივე საათებში დაიწყოს ემპირიული მკურნალობა გრიპის საწინააღმდეგო მედიკამენტებით. სხვათა შორის საინტერესოა, რომ
ჩვენს კლინიკაში ინფექციური პათოლოგიის და შიდსის ცენტრში, რომელიც არის მთავარი მიმღები ამ ახალი კორონავირუსით ინფექციების, თუ ასეთი საქართველოში იქნება და ჯერჯერობით ჩვენთან მოყავთ შესაძლო შემთხვევები, სულ 13 ადამიანი იყო მოყვანილი როგორც საეჭვო კორონავირუსის ინფექციაზე და არც ერთ მათგანს საბედნიეროდ არ დაუდასტურდა, მაგრამ საინტერესოა, რომ მათგან 4-ს აღმოაჩნდა გრიპი. 2-ს ჰქონდა A გრიპი, 2-ს ჰქონდა B გრიპი. და მათთან ჩვენ დავიწყეთ ბუნებრივია ოსელტამივირით მკურნალობა. რაც ადასტურებს იმ ფაქტს, რომ გრიპის კლინიკა და ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის კლინიკა მსგავსია და მათი კლინიკურად განსხვავება ზოგჯერ ძნელია. ის რაც ყველას აინტერესებს, როგორია ამ ინფექციიდან გამოჯამრთელების კრიტერიუმები. საინტერესო სტატისტიკაა, რასაც ალბათ ყურადღება მიაქცია ყველამ, რომ ვამბობთ, რომ დაავადებულია 31,000 ადამიანი. მოკვდა 600 რაღაცა, 650. და წერენ, რომ გამოჯამრთელებულია 570. ებადებათ მოქალაქეებს, კითხვა და ექიმებს მათ შორის. თუ 31,000 ადამიანი იყო ავად, მოკვდა 600, 700, გამოჯამრთელდა 500, დანარჩენებმა რა ქნეს, საწავიდნენ. საქმე იმაშია, რომ როდესაც კეთდება განცხადება, რომ აი 570 ადამიანია გაჯამრთელებული, იგულისხმება, რომ ეს გაჯამრთელება დადასტურებულია ვირუსოლოგიურად, ლაბორატორიული კვლევით. რისი საშუალებაც, როგორც გითხარით, ყველა ქვეყანას არ აქვს და ვისაც აქვს, მათაც ყველაზე არ აქვს. დასაწყისში იგივე ჩინეთი ამ გამოკვლევას უკეთებს, ყველა ავადყოფს, მაგრამ შემდეგ თუ პაციენტი კლინიკურად უკვე გაჯამრთელებულია, იქ არ არის საშუალება ზოგჯერ, რომ ყველას ჩაუტარო ეს ვირუსოლოგიური გამოკვლევა. მაინც როგორია ოფიციალურად გაჯამრთელების კრიტერიუმები? ეს არის ზემო და ამ ქვემო სასუნთქი გზებიდან აღებულ მასალაში პოლიმერაზული ჯაჭვური რეაქციის კვლევით 2 თანმიმდევრული უარყოფითი პასუხი კლინიკური გამოჯამრთელებიდან არანაკლებ 24 საათის შემდეგ. ანუ სხვანაირად ჩვენი სიტყვებით რო ვთქვათ, მას შემდეგ რაც პაციენტს აღარ აღინიშნება დაავადების კლინიკური ნიშნები, 24 საათის მერე თუ იქნება აღებული ერთი მასალა და იქნება გამოკვლეული, შემდეგ განმეორებით მოხდება მასალის ისევ განმეორებით აღებული მასალის გამოკვლევა და ორივე გამოკვლევის პასუხი იქნება უარყოფითი, მაშინ ჩვენ ვამბობთ ძალიან მაღალი სარწმუნოებით, რომ პაციენტი არის გაჯამრთელებული. ეხლა როგორია პაციენტის ბინაზე გაწერა? არ არის იქნება იმის საშუალება, რომ ყველა პაციენტს კლინიკური ნიშნების ჩათავების შემდეგ ორჯერ გაუკეთოთ. ისინი ეს ძალიან დეფიციტური სისტემებია. ძვირი პაციენტისთვის უფასოა, მაგრამ ძალიან დეფიციტურია ეს სისტემები და ჯერჯერობით საქართველოს აქვს ამის საშუალება, რომ ყველას გაუკეთოს და ალბათ არ ყოლია ასეთი ავადმყოფითი გაჯამრთელებიდან ორჯერაც, მაგრამ შესაძლოა ყოველთვის ეს არ იყოს შესაძლებელი. არ არსებობს მყარი კრიტერიუმები იმისა, თუ რა დროს უნდა გაეწეროს პაციენტი კლინიკიდან, ანუ როგორი უნდა იყოს პაციენტის გაწერის კრიტერიუმები. მაგრამ სოფლიოში მიღებული პრაქტიკით მაინც ითვლება, რომ პაციენტის გაწერა კლინიკიდან შესაძლებელია მოხდეს, ან უნდა მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ პაციენტს აღენიშნება ტემპერატურის ნორმალიზება, გულმკერდის რადიოგრაფიული კვლევით გაუმჯობესებული სურათი და ზემო და ქვემო სასუნთქის სისტემის ტრაქტიდან აღებულ მასალაში ვირუსის კლირენსი. აი, ეს არის გაწერის კრიტერიუმები. და ბოლოს როგორ დავიცვათ თავი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციისგან? აქ უნივერსალური წესებია თავდაცვის. ეს არის რესპირაციული ინფექციის მქონე ადამიანებთან კონტაქტისგან თავის არიდება, ეს არის ხშირი ხელების დაბანა, ეს არის ყველაზე უნივერსალური საშუალება მსგავსი ინფექციების დროს
ან იმ შემთხვევაში თუ ხელის დაბალი საშუალება არ არის, დეზინფექტატების გამოყენება, ალკოჰოლის შემცველი დეზინფექტატების გამოყენება, ყველა იმ შემთხვევაში თუ არსებობს პირდაპირი კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან, ან იმ გარემოსთან, სადაც იმყოფებოდა სიმპტომების მქონე პაციენტი. აგრეთვე თავი უნდა ავარიდოთ დაუცველ კონტაქტებს ფერმებთან, გარეულ ცხოველებთან, რადგან ზუსტად არ ვიცით, რომელი ცხოველისგან შესაძლებელია მოხდეს გადაცემა. რესპირაციული ინფექციის დროს თვითონ პაციენტმა უნდა დაიცვას ხველის ეტიკეტი და ასე შემდეგ. სხვათა შორის გაცილებით ეფექტურია, როცა პაციენტი იყენებს ნიღაბს, ვიდრე ის, როდესაც მოსახლეობა, მოქალაქეები იყენებენ ნიღაბს. პაციენტის მიერ ნიღაბის გამოყენება სერიოზულად აფერხებს მის მიერ გამოფრქვეული ვირუსული ნაწილაკების მიმოფანტვას ოთახში. ხოლო რაც შეეხება მოქალაქეებმა, აქაც ესეთი მყარი რეკომენდაციები არ არსებობს, მაგრამ არსებული დაკვირვების და გამოცდილების საფუძველზე არ არის საჭირო, რომ მოსახლეობა მით უმეტეს ქუჩებში ან სახლში ატაროს რესპირატორები ან ნიღბები. ეს არ არის აუცილებელი, მაგრამ აუცილებელია ეს სამედიცინო პერსონალისათვის, რომელიც პირდაპირ მჭიდრო კონტაქტშია პაციენტთან და უხდება მისი მკურნალობა ან მოვლა და საერთოდ ყველა იმ პირისათვის, იქნება ეს სამედიცინო პერსონალი თუ იქნება ეს ბინაზე მომვლელი, ვინც მჭიდრო კონტაქტშია ახალი კორონავირუსით ინფექციით პაციენტებთან. აი ასეთია ზოგადი პრინციპები ამ ინფექციისგან თავდაცვის. მოგეხსენებათ, ვაქცინა ჯერ არ არსებობს, ისევე როგორც პირდაპირ მოქმედების მედიკამენტი. მიმდინარეობს მუშაობა ვაქცინაზე. აქაც იყო ცნობები, რომ თითქოს შეიქმნა რაღაც წარმატებული ვაქცინა, მაგრამ იცით, ვაქცინის გამოცდას კიდევ უფრო მეტი დრო სჭირდება ვიდრე მედიკამენტისას და თვითონ სერიოზული ინსტიტუტები, რომლებიც ვაქცინაზე მუშაობენ, ამბობენ, რომ ისინი ჯერ ამას გამოცდიან ცხოველებზე და დაახლოებით 1 წლის შემდეგ იქნება შესაძლებელი მისი გამოცდა ადამიანებზე. აი, მოკლედ ეს ყველაფერი, რაც გვინდოდა აი ამ ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის თაობაზე. მადლობა ყურადღებისთვის. ბელკა, შენ შეუთანხმე თიკოს, რომ გამოგვიგზავნოს სასწრელი ვარიანტი, კაკე არ იქნება და შენ რომ ანახო. არა, ამდენი არ იქნება. ესე იგი, კარგით. 2020 წლის 7 თებერვლისათვის სულ დაფიქსირებულია ახალი კორონავირუსით ინფექციის 31511 შემთხვევა. ამ შემთხვევების დაახლოებით 1/5 არის მხოლოდ მძიმე მიმდინარეობის, ხოლო დანარჩენი მსუბუქი ან საშუალო. დაფიქსირდა სიკვდილის 639 შემთხვევა, მათგან 638 შემთხვევა სიკვდილის იყო ჩინეთში და მხოლოდ ერთი იყო ჩინეთის გარეთ ფილიპინებში. მინდა გავამახვილო ყურადღება ერთ ძალიან საინტერესო ფაქტზე. აი, დაფიქსირებულია 31500 შემთხვევა და პრაქტიკულად მათ შორის არ არის ბავშვები 15 წლამდე ასაკის. სულ ერთეული შემთხვევა, სულ 4 თუ 5 შემთხვევა დადასტურებული ბავშვთა ასაკში ახალი კორონავირუსით ინფექციის. ეს მით უფრო საინტერესოა და ძნელად დასახსნელია, რომ აქამდე ცნობილი სხვა მსგავსი ვირუსები, იქნებოდა ეს გრიპის ვირუსი თუ სხვა კორონავირუსები, თანაბრად აზიანებდნენ როგორც მოზრდილებს, ისე ბავშვებს. და აი ამ ახალი კორონავირუსით ინფექციის დროს ვიმეორებ, პრაქტიკულად არ არის
შემთხვევები, ინფექციის შემთხვევები 15 წელზე ნაკლები ასაკის ბავშვებს შორის. ეს დამთავრდა. ეხლა ის ატიპიური პნევმონია. ისევ აქეთ გამერა, ახლა არ მოხვიდეთ ბატონო. ფოკუსიდან გადი. ასაგებია. იქვე იდები და შემოყრია. როგორია აი ამ ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის მიმდინარეობა. საზოგადოებაში არსებობს აზრი, რომ ეს ინფექცია აუცილებლად მიმდინარეობს მძიმედ, რაც არ შეეფერება სინამდვილეს. ახალი კორონავირუსით ინფექცია შეიძლება მიმდინარეობდეს მსუბუქად, საშუალო სიმძიმით ან მძიმედ. მძიმე ინფექციის დროს პაციენტს აქვს მძიმე ატიპიური პნევმონია, მძიმე მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი, სეპსისი, სეპტიური შოკი ან სხვა სერიოზული გართულებები. ატიპიური პნევმონია ჩვენ ვიცით, რომ ეს ეწოდება პნევმონიას, რომლის დროსაც ადგილი აქვს ალვეოლების მიმდებარე ქსოვილის შეშუპებას და ალვეოლების შეჭმუხნას და ამის საფუძველზე ხდება სისხლის მიმოქცევის შემცირება და ალვეოლარულ ჰაერსა და სისხლს შორის ჟანგბადის მიმოცვლის შემცირება. რენტგენოლოგიურად ატიპიური პნევმონიისათვის დამახასიათებელია არამკაფიო დაჩრდილვა მკვეთრად შემოფარგლული კიდეების გარეშე, მაშინ როდესაც ტიპიური პნევმონიისათვის პირიქით რენტგენოლოგიურად დამახასიათებელია მკაფიოდ შემოსაზღვრული დაჩრდილვა და გარდა ამისა, აი ამ ტიპიური პნევმონიის დროს ატიპიურისგან განსხვავებით პროცესი ძირითადად ლოკალიზებულია არა ალვეოლების მიმდებარე ქსოვილში, არამედ საკუთრივ ალვეოლებში, კერძოდ ალვეოლები ივსება ექსუდატით და ამის გამო ხდება უკვე სისხლში ჟანგბადის მიწოდების შემცირება. ეხლა რა არის, რაც შეეხება ინკუბაციურ პერიოდს. ინკუბაციური პერიოდი ბოლომდე დაზუსტებული დადგენილი არ არის, მაგრამ ითვლება, რომ მისი ხანგრძლივობა შესაძლოა იყოს 2-დან 14 დღემდე. ყოველ შემთხვევაში დღეს მთელი მსოფლიო ამით სარგებლობს, რომ ინკუბაციური პერიოდის ხანგრძლივობა არის 14 დღემდე. კარგი, ეხლა ის დისტრეს სინდრომი მომეცი. გასაგებია. ამას აქეთ ვისვისა. კამერაში ისაუბრეთ და მიდრული. ახლოს მიდით, ოღონდ ამით ისაუბრეთ. იქით საბზანდით, ოღონდ ჩვენსკენ აი ამ კამერისკენ იყავით. ერთი წუთით. ძიმე მწვავე ძიმე რესპირაციული დისტრეს სინდრომი, ეს არის ფილტვის შეშუპებით განპირობებული მწვავე ჰიპოქსემიური რესპირაციული უკმარისობა გულის უკმარისობის გარეშე, რაც ძირითადად განპირობებულია კაპილარული განვლადობის მატებით. აი აქ არის ძალიან თვალსაჩინო სურათი, სადაც ჩანს, რომ მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომის დროს ძირითადად ხდება პროცესი ლოკალიზებულია ალვეოლების მიმდებარე ქსოვილში, ხდება მისი შეშუპება, იზრდება დისტანცია ალვეოლების კედელსა და სისზარს შორის, გარდა ამისა საკუთრივ ალვეოლები ივსება ჯერ ტრანსუდატით, შემდეგ ექსუდატით და ამის გამო ხდება ჟანგბადის სვლის შემცირება ალვეოლარულ ჰაერსა და სისზარს შორის, რასაც საბოლოოდ მივყევართ სერიოზულ, ზოგჯერ ძალიან მძიმე ჰიპოქსემიურ მდგომარეობამდე, რაც თუ არ იქნა მიღებული გადაუდებელი
და ადეკვატური ზომები ძალიან მძიმედ მიდის და შესაძლოა ლეტალურადაც დამთავრდეს. მნიშვნელოვანია, რომ მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი იმდენად რთული გართულებაა, რომ ზოგჯერ ადეკვატური მკურნალობის შემთხვევაშიც შესაძლებელია ლეტალური შედეგი ითვლება ზოგადად, რომ სიკვდილობა მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომის დროს შეადგენს 30-დან 50%-ს. ეხლა რა იყო კიდე? ხო, ის მძიმე პნევმონია. ისევ ამ კამერაში, მაშინ ბატონ თეგის, ანუ ეხლა ეს ვაქციო ძირითად კამერად, ხო? ხო. მიგიჟი. აუ. ძიმე ახალი კორონავირუსით გამოწვეულ იმ პაციენტებს, რომელთაც აღენიშნებათ ძიმე მიმდინარეობა, ძირითადად ეს სიმძიმე გამოწვეულია ძიმე პნევმონიით. ძიმე პნევმონიით პაციენტებს აქვთ ძიმე მწვავე რესპირაციული ინფექცია, სუნთქვის გაძნელებით, ძიმე რესპირაციული დისტრესით და ოთახის ჰაერზე ჟანგბადის სატურაციის დაქვეითებით. მე მინდა გავაკეთო განმარტება, რომ ეს ორი მსგავსი ტერმინი, ძიმე რესპირაციული დისტრესი და მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი ერთი და იგივე არ არის. ძიმე რესპირაციული დისტრესი ძირითადად გამოიყენება სიმპტომის აღსანიშნავად. ეს არის სიმპტომი. ეს არის სიმპტომი, რაც გულისხმობს სუნთქვის გაძნელებას, რომლის დროსაც პაციენტს უხდება დამატებითი ძალისხმევა იმისთვის, რომ როგორმე მოახდინოს აი ამ გაძნელებული სუნთქვის კომპენსირება. ყველა შემთხვევაში ეს არის სიმპტომი. მაშინ, როდესაც მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი, ეს უკვე დიაგნოზია თავისი მყარი მორფოლოგიური სუბსტრატით. აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ ფილტვების რენტგენოგრამას, ძალიან საინტერესო სურათია და სხვათა შორის ეს ეკუთვნის იმ ექიმს, ჩინელ ექიმს, რომელიც უვლიდა ახალი კორონავირუსით ინფექციით პაციენტს და თვითონ გახდა ავად. აი აქ ჩანს, რომ არის არამკაფიო დაჩრდილვა ორივე მხარეს მკვეთრი საზღვრების გარეშე, რაც ესოდენ დამახასიათებელია ატიპიური პნევმონიისათვის. ეხლა რაც შეეხება ბავშვებს, ბავშვებში კრიტერიუმები ძიმე პნევმონიისა რამდენადმე სხვა არის. პრინციპი ის არის, რომ ბავშვებსაც აღენიშნებათ ძიმე მწვავე რესპირაციული ინფექციის ნიშნები, მაგრამ მათ შეიძლება ჰქონდეს აგრეთვე ისეთი ზოგადი საშიში სიმპტომები, როგორიც არის მაგალითად ზუზუთიკვებაზე ან სითხეების დალევაზე უარისხმა, ლეტარგია ან ცნობიერების დაკარგვა, ან კრუნჩხვები, შესაძლოა სახეზე იყოს სხვა ნიშნებიც, მაგალითად ჩავარდნილი მკერდი, სუნთქვის გახშირება და სხვა. ეს იქ არ გითქვამს იმ ტექსტში, ბატონო? რაც სწორად არ თქვი. შემდეგ რენტგენი არ მithქვამს. რენტგენი, ხო, ძალიან საინტერესოა.
ლაბორატორიაში იყო ძალიან იმ ლაბორატორიაში, რომლებსაც არ აქვს შესაძლებლობა. არ შესაძლებლობა. ხო, ანუ ეს იყო რა მექანიკური. ანუ ეს სლაიდი რა ის გაუშვიდა. აი ასე თუ შეხედათ. სოფლიოს ამ სლაიდზე რა თქვია? ხო, ანუ ეს იყო ეთქო. ხო, მაგრამ ლაბორატორიებზე იყო თემატურად მახსოვს რა ლაბორატორიაში. იგზავნებაო იმ ლაბორატორიებში, სადაც არსებობს ამის სადაც არ არსებობს, თქვა და არ არსებობს თქვით შეცდომა. ამ სლაიდზე თქვით თუ სხვაზე? აი ერთი წუთი ბატონ თენგის იქ წავიდეს ლაბორატორიები და წავედა. და აი ამ კამერაში ისაუბრეთ. დიახ. ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის ლაბორატორიული დიაგნოსტიკა. ამ ინფექციის ლაბორატორიული დიაგნოსტიკა ძირითადად ემყარება ზემო ან ქვემო სასუცქი გზებიდან აღებულ მასალაში პოლიმერაზული ჯაჭვური რეაქციით ვირუსის გენეტიკური მასალის, ამ შემთხვევაში ვირუსის RNA-ის განსაზღვრას, რაც არის ყველაზე სარწმუნო და ძირითადი მეთოდი დიაგნოზის დასაზუსტებლად. ეს რთული მაღალტექნოლოგიური მეთოდია, რომელიც ხელმისაწვდომია მხოლოდ ერთეული ლაბორატორიებისათვის სოფლიოში და ძალიან სასიამოვნოა, ძალიან კარგია, რომ ამ ერთეულ ლაბორატორიებს შორის არის ჩვენი ლუგარის ლაბორატორიაც. საქართველო არის ერთ-ერთი იმ მცირე ქვეყანათაგანი, სადაც ადგილზე შესაძლებელია ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის დადგენა, ლაბორატორიული დადგენა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. იქ, სადაც ასეთი შესაძლებლობა არ არსებობს, მაშინ მივდივართ გამორიცხვის გზით. კერძოდ ხდება ზემო ან ქვემო სასუცქი გზებიდან აღებული მასალის გამოკვლევა სხვა გამომწვევებზე, სხვა ვირუსულ გამომწვევებზე და თუ რომელიმე მათგანი დადგინდა, მაგალითად გრიპის ვირუსი, მაშინ ითვლება, რომ ეს პაციენტი ავად არის გრიპით და არ არის კორონავირუსით ინფექცია. ხოლო თუ არ დადგინდა არც ერთი, მაშინ ეს ითვლება საეჭვო შემთხვევად და ასეთი პაციენტის მასალა უნდა გაიგზავნოს უკვე უშუალოდ ამ ახალ კორონავირუსზე კვლევისათვის იმ ლაბორატორიებში, სადაც ასეთი დიაგნოსტიკა შესაძლებელია. ვიმეორებ საბედნიეროდ, ჩვენთვის ეს აქტუალური არ არის, ვინაიდან საქართველოში დღეს ადგილზე ხდება ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის დიაგნოსტიკა, მაგრამ მე გაგაცანით ზოგადი პრინციპები, რომ სადაც ეს არ არის შესაძლებელი, როგორ უნდა მოიხსნათ. კიდე რა იყო? და ერთი სუბოლო დამშვიდობება გავაკეთოთ აბა ვიდეოს ფონზე, მაშინ და დავამთავროთ. მეტი აღარაფერი, აი ერთ-ერთი ტრიბუნიდან. აი ტრიბუნასთან ახლოს რომ ვიბრძანდეთ და ერთი მანახე ჩვენ გამოვტოვეთ ერთ სლაიდი დისტრესიდრების მერე ის მნიშვნელოვანია თუ არა ნახე. გამოვტოვეთ კი არა, მეკითხარი გამოვტოვეთ ხო? აი რომ შესვენება რომ გავაკეთეთ მე. ხო, ეს გამოვტოვეთ. არა, ის სურათი ვაჩვენეთ და მე ეს გამოვტოვეთ. დისტრესი და სინდრომი განსხვავდებაო ეგ იყო. ხო, აი ამის წინ ის სურათი რო არის, იქ განმარტება იყო და ეს არის სიმპტომიო და ესო ხო? ხო, ვიტყვი ამას ორი სიტყვით მაინც და ჩადოთ. როგორია მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომის კლინიკა? ამ სინდრომისთვის დამახასიათებელია რესპირაციული სინდრომების ახლად განვითარება ან უკვე არსებული სიმპტომების დამძიმება. კლინიკური ნიშნების გაჩენიდან დაახლოებით 1 კვირის განმავლობაში. ძალიან მნიშვნელოვანია დისტრეს სინდრომის დიაგნოსტიკისთვის რადიოლოგიური გამოკვლევა. რადიოლოგიური გამოკვლევით იქნება ეს რენტგენოგრაფია, კომპიუტერული ტომოგრაფია თუ სხვა რადიოლოგიური კვლევები, შანს ბილატერალური დაჩრდილვა წილოვანი ან მთლიანად მთელი ფილტვის.
დამშვიდობება ელაბორატორია. დამშვიდობება როგორ? უკვე აქეთ კამერაში რა. მაშინ ბარემ ის ბოლო სლაიდს ვიწყე ხელახლა და დამშვიდობებას გავაკეთებ მე. ხო. დამშვიდობება რამე სპეციფიკური სიტყვები თქვა თუ არაფერი? რამე სპეციფიკური სიტყვები თქვა თუ არაფერი? არაფერი. და ბოლოს დავიწყო? და ბოლოს როგორ უნდა დავიცვათ თავი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციისაგან? აქ სტანდარტული რეკომენდაციებია ჟანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებული. ეს არის რესპირაციული ინფექციის მქონე ადამიანებთან კონტაქტისაგან თავის არიდება. ეს არის ხელების ხშირი დაბანა, თქვენ იცით ეს უნივერსალური საშუალება სხვადასხვა ინფექციებიდან თავდაცვისათვის, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც არსებობს პირდაპირი კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან ან იმ გარემოსთან, სადაც იმყოფებოდა იმ კლინიკური სიმპტომების მქონე პირი. თავი უნდა ავარიდოთ კონტაქტს ფერმებთან და ცხოველებთან, ვინაიდან ბოლომდე არ ვიცით თუ რომელი ცხოველისგან შეიძლება ეს გადაედოს ადამიანს. ასევე ინფიცირებულმა პირმა სასურველია რომ დაიცვას ხელის ეტიკეტი. კარგია თუ გაიკეთებს ნიღაბს, ხოთა შორის ნიღაბის გაკეთება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია პაციენტისთვის, ვინაიდან მან არ გამოჰყოს ეს ვირუსული ნაწილაკები და ამ ნაწილაკებით დამიზურებული შხეფები, ვიდრე მოქალაქეებისათვის და მოსახლეობისათვის მით უმეტეს არ არის ნიღბების გაკეთება ეფექტური და არ არის საჭირო ქუჩებში, ან სახლში, ან ესე სხვაგან მასიური გამოყენება ნიღბებისა არ არის საჭირო, მაგრამ მეორე მხრივ ასეთი ნიღბებით ცალსახად უნდა გამოვიყენოთ, მათი გამოყენება აუცილებელია სამედიცინო პერსონალისათვის, რომელიც მჭიდრო კონტაქტშია ინფიცირებულ ან სავარაუდოდ ინფიცირებულ პირთან, უვლის მას, ყურლალობს მას, ან იმ პირებისათვის, ვინც ბინაზე უვლის ახალი კორონავირუსით ინფექციით პაციენტებს. მოკლედ აქ ახალი არაფერი არ არის, თავდაცვის საშუალებები არის უნივერსალური, როგორც ბევრი სხვა ვირუსული ინფექციის დროს, მათ შორის გრიპის დროს. აი ეს ყველაფერი, რაც მინდოდა დღეს მეთქვა ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის თაობაზე, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. Всё, დიდი მადლობა. ძალიან როგორი მასვიზავ ხამ? აქ ელემენტი შეცვალე? თიკო როგორი პოვი ხარ განმეორებითაც როგორ ჩასვლა მასპაგირად? ხო. განმეორებითაც როგორ ჩასვლა? კარგი არ იქნება. ო, ისე კარგი კიდე მატულება მართლა. არა უშავს, მე გამოგიგზავნით სანამ ამას ბოლოს. გამომიგზავნე რა ბოლო ვერსია და აი ბელკა ბელკა გამომიგზავნე ბელკას საკრატელია